2006 წლის ცნობილი ციხის ბუნტი გახსნილია პროკურატურის მტკიცებით ბუნტის საშელახსრულების მაშინდელი მინისტრის ბაჩო ახალაიას პროვოცირებით მოხდა, რათა პატიმართა წამებაზე გავრცელებული ცნობები გაეკარწყლებინა. საქმეში ფიგურირებს ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი მამარდაშვილი. ქრონიკის არქივში მამარდაშვილის რამდენიმე ჩანაწერი ერთგან. ის ბაჩო ახალაიას ადანაშაულებს, მოგვიანებით კი ჩვენებას უარყოფს. არქივში ასევე იძებნება გიად გებუაძის იგივე მასტერას და მამარდაშვილის სატელეფონო ჩანაწერით, სადაც ის პატიმართს გაჩუმების სანაცვლოდ თავისუფლებას სპირდება. რა მოხდა 2006 წელს ქრონიკის არქივი და პროკურატურის მტკიცებულებები თამარ ჩიხლაძის სიუჟეტში. ამ ხელისუფლების დროს მანაზე დაიწეს ვერავის ნაღმი მოქმედებაში მოვიდა. სატელეფონო საუბარი ბაჩუ ახალაიასა და ციხის ბუნტს ეხება. ქურდულ სამყაროსთან მებრძოლი მინისტრის საქმეში ახალი ეპიზოდია, სწორედ კანონიერი ქურდისა და მაღალჩინოსნების მონაწილეობით. მამარდაშვილს, როგორც კანონიერ ქურდს, ფარული კამერის წინ ბიბლიანთან უნდა ესაუბრა დაწესებულებაში კრიმინალური ავტორიტეტებისათვის შექმნილ გაუსაძლის მდგომარეობაზე, რაშიც უნდა დაედანაშაულებინა ბაჩანა ახალაია. ამის შემდეგ კი ახალაიას ხელოვნურად დისკრედიტაციის მიზნით უნდა დაევალებინა ბიბლიანისთვის, რომ მას შეერჩია რომელიმე გახმაურებულ საქმეზე საზოგადოებისათვის ასე თუ ისე ცნობილი პატიმარი, რომელიც იმავდროულად იქნებოდა მათთვის სანდო კაცი. ბიბლიანს ამ პატიმრისთვის უნდა შეეთავაზებინა, რომ საკუთარ სხეულზე მიეყენებინა რაიმე სახის მსუბუქის დაზიანება, შემდგომ ეჩივლა უფლებადამცავ ნანა კაკაბაძესთან და ამ დაზიანების მიყენებაში დაედანაშაულებინა ბაჩანა ახალაია. დანაშაულის მოტივი საზოგადოებაში არსებული ხმების გაქარწყლება იყო, იმასთან დაკავშირებით, რომ ახალაია ნასვამ მდგომარეობაში პატიმრებს აწამებდა. პროკურატურის მტკიცებით ამ საქმეში მამარდაშვილი მინისტრის გეგმის ნაწილი იყო. როცა მეორე მესამე კლასის კაცი დაძებდეს ეჩივას, სულ აი შემოვიდა გამლახე და ეს მიეცემა გარეაგირებაში ეს საქმე. ამ დროს ბაჩუ ახალაია წარადგინა კასებს, რომელსაც ეჩივა გეგმავს და ვატყობს ამას ყველაფერს, მაგრამ მოხდა გაუთვალისწინება. მივიდა ავალიანთან და ეს სახესთან მიუტანა ცხვირი და გაარტყა. ბაჩუ ქრონიკის არქივში ის ჩვენება ინახება, რომელიც მამარდაშვილმა 6 წლის წინ მაშინდელ სახალხო დამცველს სოზარ სუბარს მისცა. ვინაიდან ჰქონდა 8 წელი ის ჯილი და არანაირი პერსპექტივა არ მქონდა, ამის გამო მოურიგდი მათ თავისუფლების სანაცვლოდ. მოგვიანებით პატიმრისთვის თავისუფლებაზე მნიშვნელოვანი სიცოცხლე აღმოჩნდა. სუბართან საუბრის შემდეგ ჯერ მამარდაშვილის ჩვენება შეიცვალა, შემდეგ კი მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდს ძვირადღირებული ოპერაცია დაუფინანსეს და სასჯელის ბადის დიდი ნაწილი საავადმყოფოში გაატარებინეს. ეგრეთ გაახსენდა მაშინ ცხოვრში ხარეულობის დროს პირიქითო და დაიწყებენ ბაშას ვიზიანო მერავიშვილის და ახალაიების და ხარმენიმაყოლებენ. ეს კი გადაცემა დროების მოპოვებული სატელეფონო ჩანაწერია, სადაც მამარდაშვილი კუდის მაღალჩინოსან გიად გებუაძესთან იგივე მასტერასთან საუბრობს. ის გაჩუმების სანაცვლოდ თავისუფლებას და გარანტიებს ითხოვს. ბატონ, მთავარი აზრი არის იმაში, რომ არ მოხდეს იმის გაშიფრა, რომ ძედა ბაჩო ჩემთან ხონად საუბარი რა, ეს უნდა მოხდეს, ის პროკურატურა მასალაა. პროკურატურამ 7 წლის შემდეგ გაიგო. მამარდაშვილს ახალაია ჩანაწერის გაკეთება სთხოვდა, რომელიც მის უდანაშაულობას დაამტკიცებდა. ჯანმრთელობა დავალება ვერ შეასრულა, რის გამოც ის პატიმრების თვალწინ დასაჯეს. ახალაიამ, ჭარბაძემ, ქარდავამ და სპეცრაზმის თანამშრომლებმა დაუნდობლად ცემეს ავალიანს, ბიბლიანსა და მამარდაშვილს. პარალელურად ახალაიამ რაც ის საშუალებით სამკურნალო დაწესებულებაში გამოიძახა საჯელახსრულების დეპარტამენტის სპეციალური დანიშნულების რაზმი. ისინი გადაიყვანეს დაწესებულების ეზოში, სადაც სხვა პატიმრების დასანახად სასტიკად ცემეს. ბაჩანა ახალაია და ადმინისტრაციის სხვა ხელმძღვანელთა ამგვარ უკანონო ქმედებას დაწესებულებაში განთავსებული პატიმრების მხრიდან მოჰყვა აქტიური პროტესტი, რაც ციხის ბუნტში გადაიზარდა. ბუნტი სპონტანური იყო. მამარდაშვილის შეცვლილი აღსარება კი უცვლელი დარჩა. მასტერ მეშენი მოგვიწევი, იმას აკეთებს, მაგრამ მაგასაც ახლა ყოველთვის ყოველი შემძლე და ის არ არის რა. ყოვლის ვერ შემძლე ახალაია დღეს ბრალდებებს არა ტელეეთერით, არამედ გისოსებს მიღმა ისმენს. თავდაცვის ყოფილ მინისტრს ახალი საქმე ბრალს კიდევ ერთხელ დაუმძიმებს. ოფიციალური ინფორმაციით 2006 წლის ციხის ბუნტისას 17 მსჯავრდებული და სპეცდანიშნულების რაზმის 2 თანამშრომელი დაიჭრა. ციხეში სპეცრაზმის შეყვანას 7 პატიმარი ემსხვერპლა.